ეთერში ახალი 6 დედოფლისწყაროში კარანტინია გამოცხადებული. ამის მიზეზი შინაურ ცხოველებში ინფექციური დაავადების ჯილეხის გავრცელება გახდა. Დახოცილია 25 მსხვილფეხა პირუტყვი ჯილეხით დედოფლისწყაროში ადამიანებით დაავადდნენ. სტაციონარული მკურნალობა 3 მათგანს დაჭირდა დაავადებამ პირველად თავი ერთ წოდებულ წარეწყლის ტერიტორიაზე ახმედ ომაროვის კუთვნილ ფერმაში იჩინა. Შემდეგ დაავადების გავრცელების ერთ-ერთი მიზეზი ისიც გახდა, რომ პრევენციული ღონისძიებები არ გაატარეს. დედოფლისწყაროში ამბობენ, რომ ბოლო რამდენიმე წელია რაიონში ჯილეხის საწინააღმდეგო ვაქცინაცია არ ჩატარებულა. ღამეწინა მოვიდა, გაჩნდა ეს ავადობა, თითოეულა აერე გაჩნდა. მე მერე გავიგეთ, რომ რაღაცა ავადობა არის. გავიქეცით და ფისა ელანთან მივიყვანე მე თვითონ თბილისში ლაბორატორიაში დააკარანტინეს ჩვენი რაიონი არც საქონლის გატანა შეიძლება არც გატანის საქონლის შემოტანა არც ხორცის პროდუქტისა და არც ფერმიდან ფერმაში გადატანა გაყვანა შეიძლება საქონლისა